ესე გუშინ გქონდათ თქვენ დაბადების დღე, ჩვენ რა თქმა უნდა არ გამოგვეპარა რა ლამაზი. მადლობა ჩემო კარგო. რა ნათელი დღეა, იმიტომ რომ დღეს ბატონი მიშას დაბადების დღეა. მადლობა ჩემო კარგებო, დიდი მადლობა შენ, დიდი მადლობა პოსტივის მთელ კოლექტივს, ჯგუფს, ყველას დიდი მადლობა. მადლობა ჩემო კარგო და აბა აბა ჩავიფიქრე უკვე, ჩავიფიქრე, აბა რა თქმა უნდა ამდენი დრო. ხმამაღლა არა? არა, ხმამაღლა არა. და ყველას იმ ჩაფიქრებასთან ერთად რაც ახლა მქონდა, ყველას სიყვარული, სიხარული დაგბედებოდე და ყოველივე კარგი, მათ შორის სრულიად საქართველოს და საერთოდ მსოფლიოს ყველას. გაიხარეთ, აბა ჩააქრე. ვაიმე! ისეთი სანთელი უნდა მომეტანა, ხო იცით რო არ ქრება? მაგრამ არა, უშო, ესეც კარგი იყო. ესეც კარგი იყო, მადლობა დიდი, ჩემო გილოცავ დიდი სიყვარულით, ძალიან გვიყვარხართ, ეს ტორტი თქვენია. მადლობა დიდი, კიდე ერთხელ.